კიდევ ერთი ყველასათვის საყვარელი თურქული სერიალი. ჩემი სახელია ფარაჰი. ენგინ აქიურეკისა და დემეთ ოზდემირის ტანდემი. ფარაჰი, რომელსაც ირანიდან გაქცევა მოუწია და ამ დროს ორსულად იყო სტამბოლში დარჩენა მოუწია, პროფესიით ქირურგი ექიმი დამლაგებლად მუშაობას იწყებს. ფარაჰმა მოახერხა, რომ თავისი ვაჟის ქერიმ საჰისთვის, რომელსაც თანდაყოლილი დაავადება დაუდგინდა, როგორც დედა, ასევე ექიმი ყოფილიყო. არ არსებობს არაფერი, რასაც ის არ გააკეთებს თავისი ვაჟისა და მისი მკურნალობისთვის. ერთ ღამეს ის პირისპირ ხვდება ტაჰირ ლეკესის ტრაგიკული მოვლენის გამო, რომელსაც უნებლიეთ მუშაობისას შეესწრო. ტაჰირი ოჯახური ბიზნესის ერთ-ერთი წამყვანი წევრია, რომელიც უკანონო ბიზნესით არის დაკავებული და ერთგული კაცია თავისი უფროსისა, რომელმაც სიცოცხლე გადაურჩინა და ახალგაზრდა ასაკში გაზარდა. მაგრამ იმ ღამეს ის პირველად აღმოჩნდება მოულოდნელ სიტუაციაში. სანამ ფარაჰი ორად არის გახლეჩილი, გაჩუმდეს თუ სამართლიანობისთვის ილაპარაკოს. ტაჰირს ცხოვრებაში პირველად უწევს უდანაშაულო ქალისა და ბავშვის ბედის გადაწყვეტა.